Ardule vitare, ba ერთი მხრივ თუ იჭერ პოლიტიკურ ლიდერს, ეს იმ გზაზე წასვლა, რაც ნახეთ რამდენჯერმე თუნდაც ბოლო პერიოდში და აქ რა თქმა უნდა მთელი ოპოზიცია იტყვის რომ ეს არის პოლიტიკური დებატი. ახალ ხო, ახალი პოლიტიკური პარტია. ახლაც ამბობს მაგას. და დიახ, ბუნებრივია ეს სრულიად და მეორე მხრივ შეიძლება ვინმემ ჩათვალოს ქართულ ოცნებაში რომ როდესაც აი ცხვირწინ კანონს გვირღვევთ ეს უკვე არის ჩვენი სისუსტის ნიშანი. აი ამ ორ აზრს შორის არის სავარაუდოდ ახლა ჭიდილი და ხართ იმ ვარიანტისთვის მზად რომ თქვათ დააკავონ. არა, მზად. ახლა ძალა ამხელა სახელმწიფოა და არა, მზად რა არის და პოლიცია და რო იტყვია და ეს რაზმი მაგალითია და მხოლოდ ის რომ ძალით ხელი შეიძლება გადაგიგრიოს. არა, სხვა რამეს ვამბობ. ვთქვათ თქმა იმისა რომ ნიკამელია პოლიტპატიმარია, ეს გასაგებია, მაგრამ ქმედებისთვის ოპოზიცია რა ქმედებისთვის არის მზად. საპროტესტო აქციებს დაიწყებს, როგორი მოქმედებს, აი ამ მიმართულებით თუ გაქვთ ნაფიქრი, თუკი ასეთი რამ საერთოდ მოხდა. ცოტა თეორიულად საუბრობთ, მაგრამ აი ესეთი ჯერ ესეთი ნიკამელიას დაჭერა ასე ადვილი არ იქნება, გარწმუნებთ. Subta fizicurat. Mas Daud Geba Halhida, Daud Geba Partia, Daud Geba Chuenda, avem nahot etir, gur da igeren. Argatant. Argatant, ratmonda. Da, vibzolept, unebrivie. Imtaro, ukanonot stiloben, da, ce era stiloben, ai čem helšia, heli supleba, anos, rogur sminda, ise vaburtaweb. Ai როგორც ინჯიას თუ შეცვალეს რეგლამენტი ხო იმისთვის რომ რაღაც შეეწყვება და ასე შემდეგ ხო აი ესე ჩაულებრივა თავხედურად როცა უნდა ესე ჭრიან როცა უნდა ისე კერავენ და ვიბზოლებ და ეგ იმა გაქვთ მაინც ნაფიქრი ამაზე თუ კი დაჭერის გადაწყვეტილებას მიიღებენ ხო თქვენ ესეთი ამომრჩევლების პარაფუტები გგონი ვართ რომ ასეთ რაღაცებზე ნაფიქრი მე ვასუსტებ ესე იგი აპირებთ ამ ფორმით და ცოტა ამ ფორმით ლიდერის რა თქმა უნდა ყველანაირი ფორმით ფიზიკური ბუნებრივი ამითაც დავიცავთ და ბძოლა, აი როცა სულ არის ამაზე საუბარი, რა გეგმა გაქვთ? ბძოლა მშვიდობიანი კონსტიტუციური გზებით, არაძალადობრივი ბძოლა რეჟიმის წინააღმდეგ. ეს არის ჩვენი გეგმა, არ გატეხვა. აი ჩვენი თემი ჩამოვიწვა ბძოლის ეტაპების რა არის ჩვენ ბძოლის ასე ვთქვათ პროგრამაში. Tu ești gaiinteresat. Ki baton, tu ai mai înțeles ce ar mă vedea. Nu poți să scenarii, tu ai nici un partid, tu ești tot cu un hardam ce erau, tu ești romnic, amelia, tu ai acaut, da mi acaut. Ai pasuhis geblobis, im sirce și mosaptelat, să dați toate acestea concret, o legată, tu ai leva, ca de smasa mas. Mas da ițaut, argat, antrat, ai aset forme, zia sau pare. Oh, hot cu eu, ca. Ნამდვილად ვაზუსტე. ვაზუსტე, ანუ თქვენი მხარდამჭერებიანად ნიკამელიას გარეთ დასატოვებლად მთელ რესურს დახარჯავთ. ასე გამოდის. რა თქმა უნდა. ეს ნიშნავს უკვე რომ ძალიან სერიოზული წინამდებობა შეიძლება მოხდეს. ეს წესრიგია პრაქტიკულად და მიგონია რომ აი ამ ადამიანებს რომლებიც არაერთხელ მithkomt თქვენ და სხვა ეთერში რომლებიც მართლა ახორციელებენ პუტინის გეგმას საქართველოსში რაც არის საქართველოს ეკონომიკის ჩამოშლა, საქართველოს უსაფრთხოების სტრუქტურის ჩამოშლა, ლარის კურსის ჩამოშლა, ენერგეტიკის ჩამოშლა, საგარეო ასპარეზზე ჩვენი პოზიციების ჩამოშლა და ასე შემდეგ, საქართველოს მოსახლეობის გაღარიბება, დეგრადაცია, საქართველოს დაცლა, რაც პირდაპირ ყველა ეს კომპონენტი შესრულებული აქვს და ბოლოში ისიც თქვა რომ წადით საქართველოდან იაბილეთებს გიყიდით, ხო? ყველაფერს აკეთებს ეს ადამიანი ხა და ახლა კონსტიტუცია გადაგვახიეს თავზე, არჩევნები გადაგვახიეს თავზე, როცა გვინდოდა ყოველას რომ მშვიდობიანი არაძალადობრივი გზით მშვიდობიანი არჩევნებით თუნდაც მეტნაკლებად ნორმალურით შეცვლილიყო ხელისუფლება თვითონვე მათივე გაყალბებული CSKO-ს მონაცემებით 52%-მა უთხრა ქართველი ხალხისა რომ წადით ოპოზიციაში და ესენი მაინც ჯუტად ჩებიან ხელისუფლებაში ხა და ამ ხელისუფლებას და ამ რეჟიმს და ამ ბანდას რა თქმა უნდა როგორ შეგვეძლება ისე შევეწინააღმდეგებით ეხლა რო იყვიან თოფი და ზარბაზანი მათ ხელშია და ჩვენ თოფის და ზარბაზნის როლას არ ვაპირებ და თვითონ რამდენადაც დაძაბავენ ჩვენ ბუნებრივი არ ვაპირებ თავი დაუხაროთ ჩვენ ვიბრძოდით მთელი ამ წლების განმავლობაში თავი არ დაგვიხრია და არც მომავალში მით უმეტეს არ ვაპირებ თავი და